Minde zarmukitgine chemi gadatsemis stumrebi Gia Baramidze natsionaluri mozdraobis tsevri Bachu Kardava Eronda Demokratiuri partiis lideri orives adamiani ki gaertianebul opozitsias tsarmuadges mogesalmebit batoneba matloba rom khar chven gadatsemis stumari Batoni Gia tken gadavitsqebt zalyan zainteresoi iqo dges gaketebuli ganzxadeba prezidentisa politikuri spektris misamart me arts ki vitsi darcha ki vinme misi shepasebebis migma anu man faktobrivat tkva rom დღევანდელი პოლიტიკური სპექტრი დაყოფილია პორტირებულ ნაციონალებად, ასე ვთქვათ, მოქმედ ნაციონალებად და ევროპულ საქართველოს. Ან თქვენ სად მოხვდით, ასე ვთქვათ, მის ამ შეფასებებში, თქვენს გუნდს გულისხმობთ და არაპირობლად თქვენ რა თქმა უნდა. Სამომჯდომისა, არ მგონია რომ ხა ეს განცხადება იყოს ისეთი აქტუალური, რომ თქვენ თავარი თემა მას მიუძღვნათ პრეზიდენტი რომელმაც საქართველოს პრეზიდენტზე ვსაუბრობთ და მის ბოლო განცხადებებზე პრეზიდენტობის რანგში. სწორედ მაგას მოგახსენებთ, რომ აი განცხადება, რომელიც არაფერს არ ნიშნავს. არაფერს არ ნიშნავს სამწუხაროდ იმ ადამიანის მხრიდან, რომელსაც შეეძლო ბევრი სწორი ნაბიჯი გადაედგა ამ ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის, ასე ვთქვათ, მხოლოდ ის რომ მან მოახდინა იმის დემონსტრირება, რომ ის რაღაცნაირად არ ერთვება მწვავე პოლიტიკურ დებატებში თუ პაექრობაში და არა დაითქვათ ასე უხეშად, რომ არ ეპოტინება თანამდებობას, ეს დიდი ვერაფერი, ასე ვთქვათ, მიღწევა, იმიტომ რომ ნორმალური ადამიანი არც უნდა ეპოტინებოდეს ბუნებრივია თანამდებობას, მაგრამ თუ ხალხმა მოგცა გარკვეული უფლებამოსილება, კეთილი უნდა ინებოდა ის შესაძლებლობები მაქსიმალურად გამოიყენო. და ის რომ იტყვი რომ მე აი ჩემი სისუსტე არის ჩემი სიძლიერე, ეს ნამდვილად არ შეშვენის კარგ პოლიტიკოს. პოლიტიკოსმა ყველაფერი ბოლომდე უნდა დაიხარჯო. როცა ხარ, აბა რისთვის იბრძვი, რისთვის იბრძოდა, რომ პრეზიდენტი გამხდარიყო. Ну, ხა თავი დავანებოთ, როგორ გახდა და რა შემდეგ და მე უბრალოდ ადამიანურად სხვა ურთიერთობა მაქვს გიორგისთან და მიუხედავად ჩვენი პოლიტიკური განსხვავებებისა, მინდოდა რომ ნამდვილად საქართველოს კარგი პრეზიდენტი ყოფილიყო, რომელსაც და რა გამოვიდა? Ну, აი არაფერი. Да, აი ეს არის ხო და აი რომ თუ აი რაღაცა ისეთი შაბეშტრება მიქნება, რომ ის რომ მან არაფერი არ გააკეთა, ამას უთვლის საკუთარ თავს მიღწევაში, რომ მან არ იბრძოლა, მან ის არ გააკეთა, ეს არ გააკეთა. Ანუ თქვენ ისე დაიწყეთ საუბარი, რომ თითქოს არანაირი მნიშვნელობა არ ენიჭებოდეს მარგოლაშვილის ამ განცხადებას, რაღაც ერთ მომენტში ვიფიქრე კიდეც, რომ თქვენ რაღაცა მართლა ხომ არ აპირებთ 16 დეკემბერს ალტერნატიული პრეზიდენტი გამოაცხადოთ საქართველოში? ეს რა შედეგობრივი კავშირი იყო, ასე თქვა. Ანუ რადგან შედეგობრივი კავშირი სად დაიჭირეთ? მოქმედი პრეზიდენტის ასეთი განცხადებები და ბოლო განცხადებები, მისი ერთ-ერთი ბოლო განცხადება არის პოლიტიკური, რომელსაც რამდენიმე დღე დარჩა, რაღა მანამდე არაფერი არ გაუკეთებია და ეხლა მის განცხადებას აი რა ზეგავლენა აქვს და რა მნიშვნელობა აქვს საქართველოს მომავალზე ან თუ ვნებავ დღევანდელ პოლიტიკურ. არ ვიცი, ეს ის პრეზიდენტია ყოველი შემთხვევისთვის, რომლის გარშემოც ოპოზიცია აპირებდა გაერთიანებას 2017 წლის ადგილობრივი არჩევნების დროს. სწორედ ამაზე საუბარი, რომ მას ჰქონდა ძალიან ბევრი შესაძლებლობა ამ ქვეყნისთვის, ბევრი კარგი რამ გაეკეთებია თქო და ეხლა ასე ვთქვათ, აი ექსპერტმა შეიძლება ვიღაცამ რაღაცა სადღაც რაღაცა დაგვაჯგუფოს და ნუ კი ბატონო, მე რა. Და ეხლა ამაზე უნდა ვიმჯელოთ, ეხლა ვინ ვართ ნამდვილი ნაციონალი და ვინ პორტირებული და აი ვინ რატო სადღაც განგვიხილა მარგველაშვილი? მე რა, მარგველაშვილი ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობაზე ამწუთას კლავ და სხვადასხვა ეხლაც აი ამ დღეებში ორ დღეში შეუძლია რაღაცა მნიშვნელოვანი კარგი გააკეთოს ქვეყნისთვის. შეუძლია, ანუ თავის უფლებამოსილებიდან გამომდინარე, მაგრამ არ გააკეთებს. აქამდე არ გააკეთებს. აი რა შეუძლია ამ ორ დღეში მოაწყოს და გააკეთოს? ბატონი, აი რა შეუძლია? მე ისე თქვა მინდა, იცით რომ მე ის თქვა მინდა, რომ ეხლა უკვე ვიმჯელოთ მომავალზე, ჩემი აზრით უფრო შეიწყალოს ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრები? ბატონო, შეიწყალოს ნაციონალური მოძრაობის? არა, ისინი არ ითხოვენ, ისინი არ ითხოვენ შეწყალებას. ბევრი სხვა რაღაცა შეუძლია გააკეთოს, მართლა მკაფიოდ გამოკვეთოს თავის დამოკიდებულება იმ ვითარებისადმი, რაც შეიქმნა ქვეყანაში, როდესაც მას უნდოდა. მე ჯერა კიდევ ერთხელ აბსოლუტურად განსხვავებულ პოზიციებზე ვიყავი თქვენ კარგად იცით და ახლაც ვართ და ჯერა რომ მას უყვარს საქართველო და უნდა სიკეთე და
სიმართლე მაინც თქვი, ხო, როგორ მდგომარეობაში ქვეყანა უნდა და რომ კარგი დემოკრატიული განვითარების თვალსაზრისით წინ გადაგვედგა ნაბიჯები და მივიღეთ ისა, რომ ქვეყანა ეხა არის დღეს ერთი ბატონის ხელში, აი მართლა ბატონის ხელში რო იყოს, პრეზიდენტის ხელში, რომელიც თქვა რომ მას ხშირად ეკითხებიან, უცხო დაგიბრუნდებით ბატონკია, როგორ შეიძლება მაინც საინტერესო დავასრულოთ თუ შეიძლება, რომელიც თქვა რაღაცას კარგს აკეთებს, რაღაცას აშენებს, რაღაცას აშავებს, შეცდომას უშვებს, ხო, ის პრეზიდენტია და მასზე არის ანუ პასუხისგებლობა და ჩვენ ახლა ხელში ადამიანის რომელსაც არანაირ რომელიც რო შეხვდეთ ხო და აი ჟურნალისტს რო გეტყვით მე რა შეში ვარ გეტყვით მე რიგითი მოქალაქე ვარ უბრალოდ აქტიური მოქალაქე და ასე რასაც ლაპარაკობს რასაც აი თვითონ კი არ ბოდავს აი ჩვენ უნდა რომ ეს ბოდვა შევჭამოთ აი ადამიანი ამას ლაპარაკობს ვიძინე აბა ვიძინე ლაპარაკობს ხო არიცილებს თავიდან პასუხისგებლობას ბატონო პასუხისგებლობას არიცილებს გასო იმას ლაპარაკობს რომ ქართული ოცნებაო თუ რაღაცასო ვერ გააკეთებსო მე იმასო ძალიან გაუბრაზდებიო ნახა ნუ მართლა ხო არ ვღადაობთ ხო ბოდიშუხთი ამ გამოთქმისთვის ხო რა თქმა უნდა ქართული ოცნება არის თვითონ თავიდან ბოლომდე დასაწყისიდან ანიდან ჰაემდე ქართული ოცნება და ყველაფერი რასაც ეს ორგანიზაცია წარმოადგენს არის თვითონ და თვითონ თავისთავად გაუბრაზდება და ან კიდევ ისეთი რაღაცა რაც მანამდე გააკეთა რომ აღმოაჩინა რომ თურმე ქართული ოცნების ლიდერია ისევე როგორც თქვენი ლიდერია მიხეილ სააკაშვილი ბატონო ქართული ოცნების ლიდერია ეს ადამიანი ისევე როგორც თქვენი ლიდერია მიხეილ სააკაშვილი მიხეილ სააკაშვილი არ არის პრეზიდენტი როცა პრეზიდენტი იყო ამბობდა რომ მე არაფერი არ მეხებაო ყველაფერს მიშა თვითონ ეხებოდა თუ არ ეხებოდა ყველაფერს თავისთავად ეს იყო მიშას პრობლემა რო ეხებოდა თუ არ ეხებოდა ყველგან რომ ის იყო და ყველგან უნდა და რო ყოფილიყო და წარმოდგენილი ყოფილიყო და ყველაფერზე პასუხისგებლობა აიღო ეს განსხვავება ის არის რომ ის ოფიციალური პირი იყო პასუხისგებლობა ფორმალურად ყველაფერში იყო ჩარეული ეს არაფორმალურად არის ჩარეული დიახ ამაზეა საუბარი ხო და ამიტომ ამ დემოკრატიული განვითარების თვალსაზრისით უკან გადავდგი ძალიან დიდი ნაბიჯი რომ ჩვენ გმართავს არაფორმალური ადამიანი მილიარდერი რომელმაც თქვა ეს მარგოლაშვილი განცხადებაში თქვა და მოუწოდა რომ გამოვიდეს და პრემიერ მინისტრის პოსტიდან რომ გაოქმა ფაქტიურად არჩევნების ცნება, იმიტომ რომ გვაჩვენა რომ როდესაც მისი კანდიდატი 600000 ხმას იღებს 1 მილიონთან შედარებით, ის შემდეგ უკვე ფული გაშინებით მოსკიდვის სასამართლოთ და ასე შემდეგ ყველა მეთოდით, რომაც ხოლმე სასამართლომ დღეს თქვა ჩვენ სარჩელზე, რომ კახი კალაძე თურმე არანაირ კავშირში ოფიციალურად არ ყოფილა სალომე ზურაბიშვილის კამპანიასთან, რომელმაც გამოაცხადა და ამის შემდეგ პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ გაეცინა მოსამართლესაც. ხო, მოსამართლეს გაეცინა, რომელმაც გამოაცხადა, რომ აი ეხლა გამოვა პრემიერ-მინისტრი, ეს აი უახლოეს ხანებშიო და გამოაცხადებს თავრობის ძალიან მნიშვნელოვან ინიციატივას ბანკებთან დაკავშირებით და ანაბრებთან დაკავშირებით, შემდეგ გამოვიდა კიდევაც პრემიერ-მინისტრი და ესენი ამბობენ, რომ ჩვენ აი ამ თემასთან და აი მოსკიდვასთან ამომრჩევლი საერთ არაფერი შეხება არ აგვაქვსო და მოსამართლე მე რომელიც ჯიბეში უდევ და ისეთ ქვეყანაში მივედით, როცა ჯერ მოსამართლე ამბობს, რომ დედამისი ოჯახის წევრი არ არის და პრემიერ-მინისტრი დედას უჩივის, აი ამ ვითარებაში ვარ დღეს ჩვენ, როდესაც მთელი ქვეყანა არის ამ ერთი ადამიანის ხელში და ამ ერთი ადამიანის დაკრულზე ცეკვავს ამ ხელა სახელმწიფო მანქანა და ამდენი ამ რეალობის შეცვლა ამბობს, რომ მისი ამ რეალობის შეცვლა შეეძლო თუ არა მარგოლაშვილს, ამ ცოტა მოგვიანებით და როგორ მანამდე ბატონ ბაჩუკის მინდა ვკითხო, აი ვიპოვე ეს ციტატა, ანუ როგორც მარგოლაშვილმა დაყო, ქართულ ოცნებაში არიან პორტირებული ნაციონალები, არიან ექსპორტირებული ნაციონალები, ევროპული საქართველო და ჭეშმარიტი ნაციონალები. აი თქვენ ეროვნული დემოკრატიული პარტია, რომელიც გაერთიანებული ოპოზიციის წევრი ხართ ამ ეტაპზე ბოლო პოლიტიკურ ბრძოლებში, აი აქ სათხართ. ნაციონალებს ვერ ვიქნებით. რატომ? იმიტომ რომ არა ვართ ნაციონალები, ეროვნული დემოკრატები ვართ. თუ ვიტყვით ძველსახელს, ნაცდეკებს ეძახდნენ, მაგრამ ეხლა ეროვნული დემოკრატიული პარტია ვართ. ხო, და რაშუაში რო ვიტყვით დაბადებიდან ეროვნული დემოკრატიული პარტიის წევრი. ხო, რა შეიძლება აი ამ სამ ნაწილად დაყოფას ნაციონალების მარგველაშვილის. ხოლმე საინტერესო დაყოფაა ჩემთვის, რაც ნეგატივი ჰქონდა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებას. მართლა პორტირებულია ქართულ ოცნებაში. ეს ნამდვილად არ მოიტყვა მარგოლაშვილმა. ვინ არიან ასეთი ნეგატივები? აი მე რამდენჯერ თქვენ ეთერშიაც კი ჩავ თქვენ ეთერშიაც კი მაქვს ეს მოყოლილი და ეხა გვარები ჩამოთვლას არ დავიწყებ, უბრალოდ მარგოლაშვილთან დაკავშირებით მოგახსენე. აი ჩემთვის მარგოლაშვილი და მე გიას პათოს გავაგზელებ, რომ მართლა პერსონალურად ძალიან მიჭირს, ძალიან სერიოზულად ვაკრიტიკო, თუმცა ფიქრობ რომ ამის ღირსია. წყალგამყოფი ამ ადამიანთან და პრეზიდენტთან, როგორც პრეზიდენტთან ჩემი დამოკიდებულება გაიყო აი კონსტიტუციის მიღების საკითხთან დაკავშირებით. მანამდე ძალიან ბევრიც გაკეთება შეეძლო გიორგი მარგველაშვილს და ქვენთან იყო ბოლომდე მარგველაშვილი ხელის მოწერამდე ოპოზიციასთან. ხო, ხო.
აი მაგალითად უმას გავიხსენე კონსტიტუციის თემა. კონსტიტუცია არის უმაღლესი უზენაესი კანონი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოში, სადაც მთელი ერი ყველა მოქალაქე თანხდება როგორ უნდა ვიცხოვროთ. აი ამ კანონზეა საუბარი, ერთად ვიბრძოლეთ საერთაშორისო დონეზე ქვეყნის შიგნით და დარჩენილი იყო ერთი მნიშვნელოვანი პრინციპული საკითხი. ცუდ გაბახებულ კონსტიტუციას მოაწერდა თუ არა ხელს. მისი განწყობა თავიდან რამდენადაც მე გზნობდი და ხედავდი იყო უარყოფითი დამოკიდებულება. საბოლოო ჯამში ისევ ის მომენტი გამოჩნდა, აი ეს უპრინციპობა, რომ მაინც მოაწერა ხელი და ეს ყველაფერი აიხსნა რაღაც სტაბილურობით და ქვეყანა რაღაც უბედურ ქაოსში არ უნდა გადაეშვას. რა ქაოსში არ უნდა, იმაზე დიდი ქაოსი რა შეიძლება უნდა იყოს, რომ ფაქტობრივად კონსტიტუცია აღარ აგვაქვს და რაღაც უბედურება ზვეძახით კონსტიტუციას. აი ეს იყო ჩემთვის წყალგამყოფი მარგველაშვილთან დაკავშირებით. რაც სიკეთე მას ერთი შანსი ქონდა რომ გაეკეთებინა ამ ქვეყნისთვის. ეს არ გააკეთა, ეს ძალიან ცუდი მომენტი იყო. აი ესეთი ის რა ქაოს გამოიწვევდა? ხო არა, არანაირი ქაოსი. მოაწერდა პარლამენტის თავმჯდომარე ხელს. მოაწერა ხელი. ხო, გაუგებარი არგუმენტი იყო. უბრალოდ ისე პრინციპულობასთან ჰქონდა პრობლემა. Ну, ასე ვიტყოდი რა, პრეზიდენტებზე შეიძლება ცუდის თქვა, კარგის თქვა, შეიძლება რაღაც შეცდომები დაუშვას პრეზიდენტმა. მარგულაშვილს არ შეცდომა დაუშვია და არც იკეთე გაუკეთებია. ეთ ის გააკეთა, რომ ფაქტობრივად პრეზიდენტის ინსტიტუტმა ხელი არავის არ შეუშალა და ბევრი ვეტო, ახლა მათ პირობითად წყალებში შეკეთეთ უდახი, ბევრი ვეტო და რაღაც კანონებს, მაგრამ საბოლოო ჯამში აი ერთი მაინც მოხდარ იყო, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი შეენარჩუნებინა, ესეც ვერ მოხერხდა. ძალიან ცუდია ის ისტორიის მარგველაშვილის. როგორ შეეძლო მარგველაშვილს შეენარჩუნებინა პრეზიდენტის ინსტიტუტი იმ ფუნქციებით, რა ფუნქციებითაც თუნდაც მას შეხვდა ეს პრეზიდენტის ინსტიტუტი უკვე დაკნინებული ფუნქციებით. ძალიან ცუდი ფაქტია ისტორიისთვის. რომ სწორედ მის ხელში დასულდა საქართველოს პრეზიდენტის ინსტიტუტი იმ სახით, როდესაც მას ქართველი ერი ირჩევს. თუმცა იგივე მარგველაშვილს ეს პრეზიდენტის ინსტიტუტი უკვე შეკვეცილი უფლებამოსილებებით დახვდა და ეს გადაწყვეტილება იყო მიღებული თქვენი ხელისუფლების წერტილში. საკმაოდ სოლიდური უფლებებით და თუნდაც ის ფაქტი, რაც გითხარით ახლა კონსტიტუციასთან დაკავშირებით, მარგველაშვილს მისი მხრიდან პრინციპულობის გამოვლენა კონსტიტუციის ამმართებაში საკმაოდ სერიოზული პოლიტიკური ჟესტი და დემარში იქნებოდა, რომელიც ესე მარტივად ვერ ჩაევლიდა და შეიძლება ბევრი შემთხვევაში ხელისუფლების კომპრომისის ზეც დაფიქრების. კარგი, როგორ შეეძლო მარგველაშვილს ამ რეალობის შეცვლა? ანუ ეს იყო მარგველაშვილი, იყო გადამწყვეტი ფიგურა, რომელსაც შეეძლო რეალურად თავის გარშემო გაერთიანებინა მთელი პოლიტიკური ოპოზიციური სპექტრი? ის რა არის, საერთოდ არასწორია მსჯელობა შავთეთრ ფერებში. რო თქვა, რომ ან აი ეს კაცი ან დამაქცეველი იქნებოდა, ან არის, ან ამაშენებელი. არა, გადამწყვეტი და აი ერთადერთი და განუმეორებელი და ჩვენი ამ აღმარძული, არა, მაგრამ მას შეეძლო ძალიან მნიშვნელოვანი, მოდი ასე აი ამ ტერმინებით ვილაპარაკოთ, რომ ვიქნებით კატეგორიული და ნუ მოვთხოვთ ადამიანს, რომ რაღაცა სამბობს, რომ შეეძლო ასე რეალური შეესრულება. შეეძლო შეესრულებია ძალიან მნიშვნელოვანი როლი აი ამ ბრძოლაში, რასაც ქვია ბრძოლა უკანონობის, უსამართლობის და ქვეყნის დეგრადირების წინააღმდეგ. იმაზე კი არ ელაპარაკი, რომ ის აუცილებლად ვინმეს მხარეს უნდა დამდგარიყო და ვინმეს წინააღმდეგ ებრძოლა. ეს მეორე საკითხია, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ შენ როცა ხარ პრეზიდენტი, თუ როცა ხარ ნებისმიერი რიგითი მოქალაქე, შენი ადამიანური და მოქალაქეობრივი ვალია, რითიც შეგიძლია ქვეყნის უკუსლას, დეგრადირებას და ქვეყნის ასე ვთქვათ გაუბედურებას შეეწინააღმდეგო, რითიც შეგიძლია კონსტიტუციური მშვიდობიანი კანონი დასაშვები ფორმებით. ამაზეა ლაპარაკი. მის მორალურ უფლებაზე კი არა ლაპარაკი. ის ამბობდა, თვაშოს დღეს ძალიან ბევრი ჯერ მენიშნა და ხშირადაა, რომ აი მე არ შემეძლო, მე არ მინდოდა. მე არ მინდოდა და არ შეგეძლო შენ ბოდიშს ვიხდი. შენ რა თქოს? მე არ მინდოდა. პრეზიდენტი ხარ და ვალდებული ხარ. აქ არ არის, როცა ჩვენ ამ თანამდებობაზე რაღაცა თანამდებობაზე ხალხი დაგვიწყდა. ის ამბობს, რომ არ უნდა აი ამ ორგანიზაციან პოლიტიკო. არა გაკუფლება, არ გაკუფლება. ეს არის გამოძვრე, ეს არის მცდელობა გამოაძვრინო თავი სიტუაციიდან, როდესაც ჩვენ არ გააკეთე იმისი ნახევარიც კი, რაც შეგეძლო გაეკეთებია, რომ ჩვენი ქვეყანა უკან არ წასულიყო და ჩვენი ქვეყანა უკან წავიდა. ამაზეა საუბარი. მოდით ყველაფერს შევხედოთ თვალებში და დავარქვათ თავის სახელი. ჩვენი ქვეყანა ამ ხნის განმავლობაში წავიდა ძალიან სერიოზულად უკან და ის იყო ვალდებული, შეწინააღმდეგებოდა ამ უკუსულის პროცესს. და თუ ამ პროცესში ის დაინახავდა, რომ სხვა ძალებსაც შეეძლო მასთან ერთად ეს საქმე ეკეთებია, ყველას გაერთიანებაშიც დიახაც უნდა მიეღო მონაწილეობა. და მეორე სხვა რა არის იმაში ცუდი გეგონება
რაღაცა აი ორ პოლუსიანი ამერიკაში საპრეზიდენტო არჩევნები როარი ორი პოლუსი არის საფრანგეთში ეხა რო იყო ხო რეალურად ორი პოლუსი იყო გერმანიაში ორი პოლუსი იყო ბრიტანეთში ორი პოლუსი და რა რამეთი ჩვენზე ნაკლებები არიან თუ რაღაცას დასაძრხისია ეს ამბობ კი ბატონო სასურველი იყოს მრავალპარტიულობა და ჩვენ ზუსტად ეხლა ამას ვამბობ და თუ დააკვირდებით გრიგოლ ვაშაძე ძალიან ხშირად ხას უსვამს ამას რომ ერთ-ერთი მისი და ჩვენი მე ვიზერებ თავიდან ბოლომდე მიზანი ისაა რომ ისე კი არა ეს კი არ ეხება ჩვენ პარტიას ან სხვა პარტიას ან ქართულ ოცნებას ან სხვა უბრალოდ ისეთი სისტემა შევქმნათ სადაც არ იქნება არც ერთი პარტია აბსოლუტურად დომინანტი პოლიტიკური სივრცისა ან მითუმეტეს ერთი ადამიანი რომ იყოს მაქსიმალურად სისტემა უნდა შევქმნათ ისეთი პატიოსანი სიტყვით კი არ უნდა ვენდოთ ვინმეს რომელიმე პოლიტიკოს რაც არ უნდა კარგი გვეჩვენებოდეს სისტემა უნდა შევქმნათ ერთმანეთს უნდა მივწერთ ან თქვენ რას ამბობთ რომ საბოლოო ჯამში მარგველაშვილი მაინც არ წავიდა ყოფილი თანაგუნდელების წინააღმდეგ ხო და აი ესეც არ ეს ყოფილი თანაგუნდელები ამ შემთხვეში ყოფილი თანაგუნდელი თუ არ ყოფილი თანაგუნდელი თუმცა ის კრიტიკული იყო სანახეროთ იმოქმედა რაღაცნაირად ახლა როცა ესეთი პრინციპულობა გამოიჩინა და როიტყვიან მაგრა გაჯიქთა როიტყვიან და დადგა რომ ამ პრეზიდენტის სასახლესთან დაკავშირებით თუ რაღაც სხვა თემებთან დაკავშირებით ასეთივე პრინციპულობა აი ასეთი პრინციპულობა მარგველაშმა 5 წლის განმავლობაში როგორიც გამოიჩინა სასახლესთან დაკავშირებით გახსენდებათ მისი პრინციპული პოზიცია მარტივად გეტყვით არ არსებობს ნახევრად ორსული ან ორსული ან არ არის ორსული თუ ან აკეთებს საქმეს, ან არაკეთებს საქმეს. აი ეს შემიძლია თქვა მარგველაშვილთან დაკავშირებით. თუმცა ის კრიტიკული იყო თუნდაც ამ არჩევნებთან დაკავშირებით, მან თქვა რომ ძალიან ბევრი ხარვეზით, საკმაოდ ცუდად, ბევრი გადაცდომით ჩაიარა ამ არჩევნებში. გეთანხმებით ამაში, მაგრამ ის ექსპერტი არ არის, ის არის საქართველოს პრეზიდენტი. და რა უნდა გაეკეთებინა? შეფასებებს ექსპერტები აკეთებენ. პრეზიდენტი ქმედებებს ჩადის, ნაბიჯებს დგამს. ხოდა ექსპერტებმა გააკეთეს თავისი გასაკეთებელი და თქვა ის რომ ეს არჩევნები არ იყო სამართლიანი არჩევნები და რო იტყვიან უპრეცედენტოდ 2003 წლის შემდეგ ასეთი ცუდი შეფასება საქართველოს ჩატარებულ არჩევნებს არ ქონია და მაგისი ასე ვთქვათ გიორგის კიდევ ერთხელ კეთილ განწყობილად ადამიანურ ფასადს ვლაპარაკობ რომ გიორგის ფუნქცია ეს არ იყო ის არ არის ექსპერტი რომ ანალიზი აკეთოს ხალხ ის არის საქართველოს პრეზიდენტი ქვეყნის სამხედრო ძალების უმაღლესი მთავარსარდალი. თუმცა მაინც ასე გამოვიდა. თუმცა მაინც ასე გამოვიდა. ექსპერტის რანგში ის გადაინაცვლებს თუ რამდენიმე დღეში და აკეთოს შეფასებები და ანალიზი. რამე? ამით რა შეიძლება? ანუ რა გამოვიდა? საქმე უნდა გაეკეთებია. საბოლოო ჯამში. საქმე უნდა გაეკეთებია. ანუ არაფერი არ გახსენდება სამ ხუთი წლის განმავლობაში მარგველაშვილის გაკეთებული საქმეებიდან. მე ლაპარაკობ რომ მას შეეძლო ბევრად მეტის გაკეთება, თორე კიდევ ერთხელ მადლობელი ვარ იმითი რომ მავნებლობებში აქტიურად ხელს არ უწყობდა ივანიშვილს მაგრამ იმაში რომ არ უშლიდა ხელს ეს არის მინუსი ამ მე ამ კუთხით ვლაპარაკობ იმისი მოვალეობა იყო რომ ხელი შეეშალა ის ყოველ შემთხვევაში ამ განწყობით მოვიდა რომ საქართველოს ყოფილიყო უფრო დემოკრატიული ქვეყანა და ის უყურებდა როგორ უარესდებოდა ქვეყანა და იმიტომ რომ მას რაღაცა არ უნდოდა ამის საწინააღმდეგოდ არ დგამდა კმედით ნაბიჯებს. აი ამას ამას ვამბობ. და მე ვფიქრობ რომ ამაში ვერავინ ვერ შეეწინააღმდეგო, მას შეეძლო გაცილებით მეტად შეწინააღმდეგობოდა ამ ნეგატიურ ტენდენციებს. ნაციონალური მოძრაობისთვის თუ ეროვნული დემოკრატიული პარტიისთვის ვინმესთვის ხარი დაეჭირა თქო, ამაზე კი არ საყვედურობ. ეს მისი საქმეა. შეწინააღმდეგობოდა ქვეყნის რეგრესს, უკუსლას და ის მას შეეძლო და თუ ამასობაში ჩვენც მას ამ კარგ ზრახვებში, ჩვენი ზრახვები და მისი მოქმედებებით ერთმანეთს დაემთხოვდა ვიმოქმედებით ერთიანი ფრონტით. ეს არანაირ ვალდებულებას არავინ არ გვაკისრებდა და შეგვეძლო რომ რაღაცა უკეთესობისკენ წაგვეყვანა სიტუაცია და აი ასეთ ვითარებაში არ ყო აღმოჩენილიყავით რომ საქართველოსში გაყალბებულიყო არჩევნები და საქართველოს თავზე არ დაესვათ ადამიანი რომელიც საქართველოს ადანაშაულებს რუსეთთან ომის დროს ვინ დაიწყო პირველი ომი და ასე შემდეგ ხო ამიტომ ეს ძალიან სერიოზული პრობლემა ეს დამთავრდა ეს საარჩევნო კამპანია და ჩვენ ამას კამპანიისთვის არ ვლაპარაკობთ ხო ეს ძალიან სერიოზულია მე დღესაც მინდა გავიმეორო აუცილებელია რომ ამ ადამიანმა სასწრაფოდ მოახდინოს თავის სიტყვების დეზავუირება იმიტომ რომ ეს ძალიან ცუდად დაგხვდება წინ შეიძლება ხვალვე არ დაგხვდეს წინ მაგრამ ზეგ მაზე დაგხვდება წინ საერთაშორისო სასამართლოებში რუსეთის მიერ ამ განცხადების უკვე სხვა რანგში შუბზე მოფარებით რო იტყვიან ის ესენი უკვე იყენებენ ხო არაერთი ფაქტი ვიცით ამიცი როგორ ციტირებენ სალომე ზურაბიშვილს ხო და წარმოიდგინეთ ამას რო იტყვიან რომ ეს უკვე ის კი არ არის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი აი ეს საქართველოს დღევანდელი პრეზიდენტი ლაპარაკობს რომ რუსეთმა კი არ დაიწყო ომი საქართველოს დაიწყო ომი სტრასბურგში სტრასბურგის სასამართლოში საქართველოს წინააღმდეგ წარდგენილი სარჩელები დაუშვებლად გამოცხადდა
Art Gams, im Nabijevs, im Aktivrobas, Arichens. Ara, es kamut schadda, daushoblat, aseptkat, de facto, helisuplebis, zarmatgenlebis, prident, artgeneli, sachivrebi, amazia, saubari. Hagastandak, aushirebi, tarsobra, am shemtkhoeshi, me githarit, informatsia, Strasburgis, saubari. Imis da sabuneba da bizina Ivanishuma tsagvarto archevnebis da demokratis. Batonia gia, ristvis emzadeba gaertianebuli opozitsia ra ikneba 16 dekembers. Vitsit rom telavshi gaimarteba paraleluri aktsia, magram igive tkuens tanagundelebs gauchda cheketkhobi Salome Samadashvilis ganchadebas gavixsenebs, sadats is ambobde rom ar miigs monatsilobas iset aktsiashi, sadats magalitad apireben alternativuli prezidentis gamotskhadebas. Ჭყალებში არჩევნების შედეგად მიღებული პროდუქტი, ანუ არჩეული ჭყალებში ადამიანი არ შეიძლება იყოს საქართველოს პრეზიდენტი და ჩვენ მას უნდობლობას უცხადებთ. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაიმე ძალადობრივ ქმედებებს ვაპირებთ, ან გეგმავთ, ან გნებავთ იმ ინაუგურაციის ჩაშლას, ან ამდაგვარ რაღაცას. Არა, ეს იქნება ჩვენი მშვიდობიანი პროტესტი, ეს არის ერთ-ერთი ფორმა ჩვენი პოლიტიკური ბრძოლისა, რომელიც გრძელდება არჩევნების დასრულების შემდეგ და გრძელდება, მე ვიტყოდი, ახალი ძალით. იმიტომ რომ ყველამ დაინახა ერთიანობის ძალა, ყველამ დაინახა რა შეუძლია ერთიანობას, როდესაც აქ ედგას მთელი სახელმწიფო მანქანა და მილიარდები და მიუხედავად ამისა რეალურად რო შეგიძლია შენ 40%-ით მეტი ხმა მოაგროვო 600,000 და მილიონს გულისხმო პირველ ტურში ოპოზიციამ და შესაბამისად თუ არ გაიყიდებიან და თუ ერთად დავდგებით შესაძლებელია
აი ამ მონსტრის ბიზნეი ივანიშვილის და მისი რეჟიმის დამარცხება. რეჟიმს მერამდენად ახსენეთ უკვე ვინ უნდა ან მერამდენად დღევანდელ საუბარში არა მანამდე არაერთხელ გეხსენებიათ რომ თუ არ გაიყიდებიან ვის გულისხმობთ ოპოზიციაში რომელიც შესაძლებელია გაიყან გამყიდველებში ვის გულისხმობთ გაყიდვა არ არის აუცილებლად გულისხმოთ ტერმინი აი ეხა მე თქვენ აი ამ ტელეფონს მოყიდი თქვენ მე ფულს მომცენ და ყიდვა გაყიდვა ამაზე არ ელაპარაკი. საუბარი იმაზე ვინ მოახერხებს და არ დაასხამს წყალს ხელისუფლების წინაშე. ხო, რა მნიშვნელობა აქვს პოლიტიკური ასე ვთქვათ გამყიდველობა ამას ხია. ხო, ამიტომ ამას გულისხმობ. ამიტომ ვისაც გონიერება და ამ ქვეყნის წინაშე პასუხისგებლობა გააჩნია, ყველა მიხვდება რომ ეხლა ჩვენ ის კიდევ ერთხელ ამბობ, უნდა გავაკეთოთ ისე რომ სისტემა შევცვალოთ. სისტემა გავაკეთოთ ისეთი, რომ არც ერთი პარტია არასდროს არ იქნება დომინანტი. ასეთი სისტემა გავაკეთოთ. შევქმნათ ახალი საარჩევნო სისტემა, რომ ყველა მეტნაკლებად საზოგადოების ხარდაჭერის მქონე პარტიას თავის წარმომადგენლობის ყოლა შეეძლოს არჩევითი წესით. პარლამენტში და ამას უზრუნველყოფს პროპორციული სისტემა, ან პროპორციულ რეგიონალური სისტემა, ისე რომ კონსტიტუციის ცვლილებაც კი არ იქნება ამისათვის საჭირო. შესაბამისად, და ეს არჩევნები უნდა ჩაატაროს, ნორმალურმა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ, სადაც იქნება ხალხის და პარტიების მიერ დობით აღჭურვილი არასამთავრობო ორგანიზაციები და საერთაშორისო წარმომადგენლები, რომ ჩარტარდეს ამ გაჭურებულ, გაუბედურებულ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ ისეთი არჩევნები, რომ არავინ არ გააპროტესტოს, ყველას ჰქონდეს ნდობა ახალი პარლამენტის მიმართ და შემდეგ შეიქმნას კოალიციური ისეთი მთავრობა, რომელიც იზრუნებს ქვეყანაზე და იქნება პასუხისგებელი ხალხის წინაშე. ეს გვინდა ჩვენ და აქ ხო არ არის ლაპარაკი ერთი ან რომელიმე მეორე ან მესამე პარტიის უპირატესობის მოპოვებაზე. აი ყველას ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობები, თანაბარი თამაშის წესები დაწესდეს და აი ამ ვითარებაში შევქმნათ ქვეყნის ახალი ხელისუფლება, რომელიც არ იქნება კორუმპირებული და რომელიც არ მიიყვანს სკოლის დირექტორს ინსულტამდე, იმიტომ რომ ის მის ბრძანებებს არასრულებს. ბატონო, ბოლოს მინდა გითხოთ, ბატონო, ანუ გაერთიანებულ ოპოზიციაში თუ არის თანაბარი თამაშის წესები, როდესაც თანაბარ თამაშის წესებს ამ შემთხვევაში და მართებულადაც ითხოვთ ზოგადად სახელმწიფოში ხელისუფლებისგან, რადგან ხელისუფლებას აქვს მართვის სადავეები ქვეყანაში მართვის, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ, რომ არ ვიცის ვინ ჩასჩურჩულა და საიტან მოიტანა სალომე სამადაშვილმა ინფორმაცია, რომ შესაძლებელია გაერთიანებულმა ოპოზიციამ ალტერნატიული პრეზიდენტი გამოაცხადოს 16 დეკემბერსო, მაგრამ ხომ ფაქტია, ჩვენ ვიხილეთ არაერთი განცხადება, რომელიც კეთდებოდა მიხეილ სააკაშვილის მხრიდან და შემდეგ გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერებს უწევდათ უარყოფა იმ განცხადებებისა და ასე ვთქვათ, გვერდზე გადგომა ამ განცხადებებისგან. რომელი განცხადება მოისმინეთ თქვენ მიხეილ სააკაშვილის, რომ ჩვენ გრიგოლ ბაშაძის პრეზიდენტად გამოცხადებას ვაპირებთ? არა, ამას არ გულისხმობდი, მე გულისხმობ სააკაშვილის განცხადებას, მეგივე ყველაფერი ერთმანეთს მიაბით. არა, არ მიმიბია სალომე სამადაშვილის და სააკაშვილის განცხადებები და სალომე სამადაშვილის არანაირი საფუძველი. არანაირი საფუძველი არ ქონია თქო, მაგას გეუნები. ხო, მაგრამ ვინ ჩასჩურჩულა? ხო, არ ვიცი თქო, ხო და მე თქო გადახვიდეთ მიხეილ სააკაშვილის განცხადებებში. კი ბატონო, ანუ მე გეკითხებით, იღებთ თუ არა ოპოზიცია, გაერთიანებული ოპოზიცია, თანაბარ უფლებიანები ხართ თუ არა და ერთად იღებთ თუ არა ამ გადაწყვეტილებებს და მიხეილ სააკაშვილს რა როლი აქვს 16 დეკემბერს დაგეგმილ აქციაში? ანუ თუ ძალიან გაინტერესებს, ხარ ვიცი ეს რუტინა როგორ იმართება გაერთიანებული ოპოზიციას, სულ ორი თვით გეტყვით. გაერთიანებული ოპოზიციას ყავს თავისი პოლიტსაბჭო, სადაც ყველა სუბიექტს, რომელიც არის შემავალი გაერთიანებულ ოპოზიციაში, აქვს ერთი ხმა და ერთი საინტერესო დეტალი, რომელიც შეიძლება რთულია სამართავად, მაგრამ ჩვენთან გადაწყვეტილებები არ მიიღება უმრავლესობით, მიიღება კონსენსუსით. ვცდილობთ ღამეები გავათენოთ, მაგრამ გადაწყვეტილება მივიღოთ ისე, რომ ყველა შეთანხმდეს, ან შეთანხმდეს უდიდესი უმრავლესობა. Ну, არის ესეთი პრინციპი, მინუს ორი სუბიექტი, მაქსიმუმ შეიძლება იყოს თავის პოზიციაზე. აი ესე მიიღება გადაწყვეტილება. ხა როგორ წარმოგიდგენიათ, რომელმა სუბიექტმა შეიძლება თავისი ეს უფლება არ გამოიყენოს ამა თუ იმ პოლიტიკური გადაწყვეტილების შემთხვევაში? მითუმეზე საუბარია გაერთიანებულ ოპოზიციაზე, რომელმაც ამარჩევნებში მიიღო 900,000-მდე ხმა, 80,000 გაუბათილეს, მაგრამ კი ბატონო, თანხმდებით, რომ ხელისუფლებამაც აღიარა 800,000 ხმა და ეხლა დაიტყვიებს თავს ისე, რომ აი ეს ყველაფერი
რაღაც ნაირად მართოს და რაღაც ერთის ხელში ჩადოს. ძალიან მარტივად არის საქმე, აქ არის პასუხისმგებლობა და თითოეული სუბიექტი ამ პასუხისმგებლობას გზნოთ და მთლიანობაში გაერთიანებული ოპოზიცია გზნოს პასუხისმგებლობას ამ ამომრჩევლის წინაშე, პირველ რიგში სახელმწიფო წინაშე, განსხვავებით ქართული ოცნებისგან და ხელისუფლების. კეთილი, სწორედ ეს მაინტერესებს და ანუ გრძნობ თუ არა პასუხისმგებლობას ყველა იმ ნაბიჯზე, რომელსაც აი ამ ბრძოლაში როგორც გაერთიანებული ოპოზიცია ამბობს გადადგამს გამარჯვებისთვის. ბატონო გია, ამ 800,000 მხარდამჭერიდან რაოდენობის მხარდამჭერს ელოდებით უკვე აქციებზე? ჩვენ ველოდებით ყველას, ვისაც სურვილი ექნება და შესაძლებლობა ექნება, რომ ჩამოვიდეს თელავში და ამჩვიდობიან პროტესტში მიიღოს მონაწილეობა, თუმცა ასევე თბილისში იქნება აქცია პარლამენტის წინ, ასევე ბათუმში, ზუგდიდში, ქუთაისში შეიკრიბებიან ამომრჩევლები და გამოხატავენ თავის მჩვიდობიან პროტესტს სალომე ზურაბიშვილის პრეზიდენტად თავზე დასმასთან დაკავშირებით და ეტყვიან არას არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით, ეტყვიან არას ამ ქვეყნის არაფორმალური მართველს, რომელმაც შეეცადა ხალხისთვის ხელი გადაეგრიხა და ვერ შეძლო და უბრალოდ გაყალბებით აი ესე რაღაცნაირად გააფორმა ეს ეგრეთ წოდებული გამარჯვება და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ და საერთაშორისო საზოგადოებრიობას და საერთაშორისო დამკვირვებლები თვლით ამარჩვენებს არასამართლიანად და შესაბამისად არალეგიტიმურად, ვაპირებთ მშვიდობიანი ბრძოლის მეთოდები გამოვიყენოთ, მაგრამ არ ვაპირებთ ნამდვილად გაჩერებას და არ ვაპირებთ იმის ყურებას, თუ როგორ მიათრევს ბიზინა ივანიშვილი ჩვენს ქვეყანას. კეთილი, ბატონებო, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. უნდა დაგემშვიდობოთ გია ბარამიძე, ბაჩუკი ქარდავა იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები.